აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის შედეგებზე იმსჯელეს დღეს კონფერენციაზე, რომელიც ფონდღია საზოგადოება საქართველოს ორგანიზებით ჩატარდა. ღონისძიებას საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი და ევროკავშირის ელჩი იანო შერმანი, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრნენ. კონფერენციაზე აღინიშნა, რომ სამიტი პოზიტიური იყო იმით, რომ ევროკავშირის ლიდერებმა კიდევ ერთხელ გამოხატეს მხარდაჭერა აღმოსავლეთ პარტნიორობის ფორმატისადმი და ასოცირებული ქვეყნებისადმი, მათ შორის საქართველოსადმი. მოლოდინები განსაკუთრებით საქართველოს, რომელსაც აქვს განსაკუთრებული პროგრესი ევროინტეგრაციის გზაზე, შეიძლება ჰქონდა მეტი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირმა და ლიდერებმა, ევროკავშირის წევრი ქვეყნების, დააფიქსირეს მხარდაჭერა ევროპული და არჩევანისადმი. ის, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობა ინარჩუნებს თავის ფორმატს და გრძელდება, ეს ფასაფათ მნიშვნელოვანია და ალბათ კარგია, იმიტომ რომ ამის ეს დაყოფა მეგონი არ იქნებოდა სწორი. რაც შეეხება მეორე მხრივ ჩაწერას ევროპული პერსპექტივასთან დაკავშირებით, ამის მოლოდინი რეალურად ამ ეტაპზე არ იყო, იქნება მომდინარე, რომ უშუალოდ ევროკავშირში კონსენსუსი ამ თემაზე არსებობს. შეგახსენებთ, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის რიგით მეხუთე სამიტი 24 ნოემბერს ერთობლივი დეკლარაციის მიღებით დასრულდა. 22-გვერდიან დოკუმენტში პარტნიორობის წევრი ქვეყნების მიმართ ევროკავშირის მხარდაჭერაზეა საუბარი. აღიარებულია საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის ევროპული მისწრაფება და მიღწეული პროგრესი.